სახელი თა მამისა თა დაძისა თა და სულისა წმინდისა თა ამინ ქრისტე აღსდგა ქრისტე აღსდგა ქრისტე აღსდგა ღმერთმა ჩვენი მიცვალებულებით აღადგინოს მარადიული ნეტარებისათვის ჩვენ მოვისმინეთ დღეს სახარება სადაც საუბარი ეხება იმ მოვლენებს, რაც მოხდა 5000 კაცის დაპურების შემდგომ, 5 პურითა და 2 თევზით. ეს 5000 კაცის დაპურებაც გამოვლენა არის მაცხოვრის მიერ იმისა, რომ მაცხოვარი ჯერ ზრუნავს ადამიანის სულიერ განათლებაზე, სულიერ სარგებელზე, მაგრამ არც ხორციელ საჭიროებას არ უგულებელყოფს. როდესაც მაცხოვარი უქადაგებს ასწავლის სასუფევლის შესახებ ადამიანებს, ამის შემდეგ თავად მაცხოვარი ზრუნავს, რომ მათ ხორციელი საკვებიც მიიღო. და მოციქულებს თავად ეუბნება, რომ მეშინიაო, რომ არ მოხდეს ისევე, რომ წავიდნენ და გზაში რამე დაემართოთო, ზოგი შორიდან არის მოსული. ამიტომ თქვენ დააპურეთო ისინი. და აღმოჩნდება, რომ 5 პურისა და 2 თევზის მეტი არაფერი არ აქვთ, არადა ხალხი ძალიან დიდძალია. იქ წერია, რომ 5000 კაცი თვინია ყრმებისა და დედებისა. ანუ ყრმების და ქალების გარდა იყო 5000 ადამიანი, 5000 მამაკაც. და წარმოედგინეთ, რამდენად უფრო მეტი იქნებოდა რეალური რიცხვი. იმიტომ რომ ზოგადად დღესაც რო შევხედოთ ტაძარში მამაკაცებს ქალბატონები ჭარბობენ. და აი ამ ქალბატონების გამოკლებით ისინი თუ 5000 იყვნენ, რამდენად უფრო მეტი უნდა ყოფილიყო. და მაცხოვარი დააფურებს მათ სასწაულებრივად. შემდეგ მაცხოვარი მიხვდება, რომ მოდიან, რომ წაიყვანონ და მეფეთ დასვან. მეფეთ რა თუნდათ რომ დასვან? ნახეს, რომ მას შეუძლია ჩვენ პური მოგცეს, ჩვენი ხორციელი საჭიროებები მოგცეს, უზრუნველად ვიყოთ, უსაქმურად და ის ჩვენი მეფე იქნება, ყოვლის შემძლე მეფე და ჩვენ ხორციელად კარგად ვიქნებით. და მაცხოვარი რომ ამას ხედავს, მოციქულებს გააცილებს და თვითონ ავამ თაზე სალოცავად განმარტოებით. და შემდეგ თავის მოწაფეებს შეხვდება უკვე ზღვაზე. ზღვაში არიან ნავით შესულები და მაცხოვარი ფეხით მიდის წყალზე. მათ შეეშინდებათ. მაცხოვარი ეტყვის: ნუ გეშინიათ, მე ვარ. და პეტრე მოციქული ამბობს: თუ შენახარ უფალო, მაშინ მიბრძანეო, რომ მეც მოვიდე ასე ფეხით წყალზე, როგორც შენ მოდიხარ. და მაცხოვარიც მოუხმობს პეტრე მოციქულს და პეტრე მოციქულიც მიდის მაცხოვრისკენ. და შემდეგ პეტრე მოციქული დაიწყებს ჩაძიროს. რატომ დაიწყებს ჩაძიროს? როცა წყალზე მიდის, მაშინ რწმენით მიდის. მაგრამ როდესაც უკვე პეტრე მოციქულში გაჩნდება ლოგიკური აზროვნება, რომ ეს ხო ვერ უნდა ხდებოდეს სინამდვილეში. დაინახავს, რომ ქარიშხალია, დაინახავს, რომ წყალზე მიდის თვითონ და პეტრე მოციქული დაიწყებს ჩაძირვას და მაცხოვარს თხოვს შველას. და მაცხოვარი საყვედურობს: რატომ შეურგულდი, რატომ დაეწდი მცირედ მორწმუნა? აი ეს არის, როდესაც ადამიანი ღვთის რწმენით მიდის, მას არაფრის არ ეშინი. როდესაც ადამიანი თავის ძალებს ეყრდნობა და ადამიანური საზომით საზღვრავს თავის გასაჭირს, იქ რა თქმა უნდა უკვე სულიერად იძირება ადამიანი. და შემდეგ მაცხოვარი თავის მოწაფეებთან ერთად მივა ნაპირზე და მოდიან სხვა ადამიანებიც ჯერ იმ ადგილზე, სადაც 5000 კაცი დააპურა, ეძებენ, მერე იქ მივლენ, სადაც მაცხოვარი და თავისი მოწაფეები არიან და არადა იციან, რომ ნავში მარტო მოწაფეები ჩასხდნენ. მაცხოვარი მათთან ერთად არ ყოფილა და მაცხოვარს ეკითხებიან: უფალო, როდის მოხვედი აქ?
და მაცხოვრის სიტყვები ძალიან საგულისხმო თითოეული ადამიანისთვის, მით უმეტეს დღევანდელი ადამიანისთვის, რას ამბობს? თქვენ მეძებთ არა იმისთვის, რომ სასწაული იხილეთო, არამედ იმისთვის, რომ პური ჭამეთ და გაძეხით. ანუ აქ რა ხდება? მართ სასწაული რომ იხილეს და სასწაულებრივად დაპურდნენ, ამაზეა საუბარი. და მაგრამ აი აქ კონტექსტი რა არის, რომ მაცხოვარი ეუბნება, თქვენ ამ სასწაულში ღვთაებრივი გამოვლინება კი არ დაინახეთ, რომ ეს ქრისტეს ყოვლის შემძლეობაზე მეტყველებს და ქრისტე რომ განკაცებული ღმერთია, თქვენ ეს კი ვერ დაინახეთ, არამედ თქვენ ეს დაინახეთ მარტო რომ პური გამრავდა და თქვენ ამითი გაძახეთ. და ეძებეთ, ნუ ეძებთო ხორციელ საზრდელსო, არამედ ეძებეთ საზრდელი, რომელიც საუკუნო ცხოვრებას მოგანიჭებთ, რომელსაც თქვენ ძეკაცისა მოგცემთ, ანუ თავისთავად გულისხმობს. ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც ფიქრობდნენ, რომ მეფეთ უნდა დაესვათ მაცხოვარი, ამის გამო, რომ ნახეს, რომ ჩვენ ხორციელ საკვებს გვაძლევს. მაგრამ ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც თავის დროზე დაიწყებენ ყვირის, რომ ჯარსაცვიო. წარმოიდგინეთ, აი ადამიანის აზროვნება. თუ ხედავს, რომ ხორციელს მიიღებს აქედან, მაშინ მისი მეფობაც კი უნდა. მაგრამ რო დარწმუნდნენ, რომ ქრისტე ამ წუთის სოფლის ბედნიერებას და ნეტარებას და შვება განცხრომას, ფუფუნებასა და სიმდიდრეს კი არ პირდება ადამიანს, არამედ პირდება ცათა სასუფეველს, მარადიულ სიხარულს, მაგრამ აქ აღუთქვამს, რომ აქ მოსათმენი შეგხვდება. აქ ვიწრო და ეკლიანია შენი სავალი გზა. აქ თავშეკავება, თვითუარყოფა, საკუთარი თავის იძულება, ჭირთა მოთმენა გმართებს, მაგრამ ამ გზის ბოლოს, რომელ გზაზევეც ასევე უკვე ბედნიერი იქნები, ამ გზის ბოლოს არის მარადიული სიხარული. იმიტომ რომ მორწმუნისთვის არ არსებობს დასასრული სიცოცხლის. მორწმუნის სიცოცხლე მარადიულობაში გრძელდება, ან მარადიულ სიხარულში და ან მარადიულ წარწმედაში. ეს არის ეკლესიის სწავლება, რომ სასუფეველიც და ჯოჯოხეთიც იქნება დაუსრულებელი, მარადიული. აი დღევანდელი სიტყვები ჩვენ ხშირად უნდა გავიხსენოთ, რომ კი არ უნდა ვეძებოთ ხორციელი საზრდელი, არამედ უპირველესად სულიერი საზრდელი. განა მაცხოვარი თავად დაზრუნავდა თავისი მოწაფეების დაპურებაზე, მათ საჭიროებაზე, მაგრამ ის აქცენტს აკეთებს ჯერ სულიერზე და ამბობს, რომ პირველად სასუფეველი ეძებეთ და დანარჩენი ყოველივე შეგეძინება თქვენ. მაგრამ დღევანდელი ადამიანი იმდენად არის ხორციელ საზრუნავში გადართული, რომ ხშირად ღირსების დაკარგვის ფასადაც კი ცდილობს, რომ ხორციელი საზრდელი ეძებოს. ღირსების დაკარგვის ფასად. ამას წინათ უსმენდი, ერთ-ერთი სპორტსმენია, მანდილოსანი, მორბენალია, თუ არ ვცდები, მუგენ ვოგელი, ასეთი სახელი და გვარი აქვს. და მან მოკლე დისტანციაში გაიმარჯვა, ჩემპიონი გახდა. და შემდეგ დაახლოებით 3 კილომეტრი და რაღაც უნდა ერბინათ და რომ გარბოდნენ, თვითონ მეორე გარბოდა. და წინ ვინც მირბოდა, ის წაიქცა რამდენიმე მეტრით დაშორებით ფინიშთან. და მან გვერდით კი არ ჩაურბინა. აიყვანა, ააყენა ეს პირველად ვინც გარბოდა. მიეხმარა და ფინიშამდე მიიყვანა. რომ ის გამხდარიყო ჩემპიონი და არა თავად. და მან უფრო დიდი პატივისცემა დაიმსახურა საბოლოო ჯამში, ვიდრე იმ ჩემპიონმა. აი ეს არის ღირსება. მაგრამ ადამიანი ხშირად ამ ღირსების დაკარგვის ფასად ეძებს, რომ ხორციელი რაღაცა მოიპოვოს. მასაც შეეძლო ჩაერბინა გვერდით, ჩემპიონიც გამხდარიყო და მერე მისულიყო და მოპატრონებოდა თუ რაღაც მიხმარებოდა. მაგრამ მან ჩემპიონობაზე უარი თქვა და სხვას დაუთმა ეს ჩემპიონობა.
და ეს არის ადამიანის ღირსებას სწორედ. მაცხოვარი ამას მოითხოვს ადამიანისაგან, იმიტომ რომ ეს რჩება მარადიულად. ეს რჩება, ეს საქციელი რჩება, ეს მაგალითი რჩება. ის მედალი, რომელსაც ჩემპიონობის შემთხვევაში მოიპოვებდა, აღარ დაჭირდება, რომ გარდაიცვლება. იმას ჩამოკიდებს ლურსმანზე და იქნება თავის შვილიშვილებს გაახსენდებათ. მაგრამ აი ამ მედლის ნაცვლად ადამიან თუ ღირსებას მოიპოვებს, ეს ღირსება მარადიულ ნეტარებას მოაპოვებინებს ადამიანს. და დღევანდელი სახარება სწორედ ჩვენ ამას გასწავლის. ღვთის წყალობა და მადლი არ მოკლებულთ.